ადამიანებმაც მიხვდნენ და ამიტომ გადმოგარჩევანის კი ჩამონაშალი იყო და ყველაზე უფრო მე რომ მიწის ნაკლებად ჩავსამთო ჩვენ საპატიოდ ვიმეს თავკიდეთ ეს ფეხბურთის ფედერაცია ეროვნულ ნაკრებთან ერთად გადავწყვიტეთ რომ სამ ორგანიზაციას ჯამში 300,000 ლარი დავეხმაროთ. იმ იქიდან გამომდინარე, როგორც იცით, ანუ გასულ წელს, როდესაც ჩვენმა გუნდმა ყველა ერთად მთელი ქვეყანა გაგვახარა და წარმატებას მიაღწიეს ერთა ლიგაზე, გარკვეული დაფინანსება ამ გამარჯვებიდან მივიღეთ UEFA-დან და შესაბამისად ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილებით ვაკეთებთ ამ ჩემთვის და ჩვენთვის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, ჩვენ ფეხბურთის ფედერაცია, ფეხბურთელებთან ერთად, გუნდთან ერთად. სწორედ გძნობთ ჩვენ როლს, ჩვენ პასუხისგებლობას საზოგადოების წინაშე და რასაკვირველია გძნობთ იმას, თუ იმ ადამიანებს, ანუ იმ ბავშვებს, რომლებსაც ყველაზე ძალიან ჭირდება ჩვენი დახმარება და ჩვენ შესაბამისად მათ გვერდში უდგავართ, ვეხმარებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კაი საქმეს ვაკეთებთ ერთობლივად და რა ვიცი, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ესეთი ერთობლივი გადაწყვეტილება მივიღეთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სამსახურმოქმედო კონჩი ვიყავით დღეს მინდა ეროვნული ნაკრების სახელი და ფეხბურთის ფედერაციის სახელი დიდი მადლობა გადავუხადო ამ ადამიანებს, რომლებიც წლებია საოცარ საქმეს აკეთებენ, უმნიშვნელოვანეს საქმეს აკეთებენ, რომლებიც რა თქმა უნდა ბავშვებს ეხმარებიან. და ეს მასშტაბი, რომელიც მათი მხრიდან არის უდიდესი დახმარება ფონდისთვის, ისინი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემომწირველები გახდნენ ჩვენი ფონდისთვის. გამოგვიწოდეს მეგობრობის ხელი, ის რაც ჩვენ ძალიან გვჭირდება, უბრალოდ ბავშვებს, რომლებსაც ჩვენ ვეხმარებით. და ეს არის ნათელი მაგალითი, თუ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები თუ ორგანიზაციები როგორ გრძნობენ სოციალურ პასუხისმგებლობას და როგორ ეხმარებიან ყველაზე ძიმესენით დაავადებულ ბავშვებს, რომლებსაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ასეთი საჩუქარი და ამ ხელა თანხა ეს ერთდროულად მართლა არავის არ მოუცია და მე კიდევ უფრო მეტი სტიმული მომეცა და ვიცი ნამდვილად ყველაფერს გავაკეთებთ, მივაღწევ და ჩვენ ყველანი ერთად ბევრ სიცოცხლეს გადავარჩენთ. აი ამაში ვარ დარწმუნებული. უღრმესი მადლობა.